ტყუილად ცხოვრება ფუჭი ცხოვრებაა. ტყუილში ცხოვრებაც ფუჭი ცხოვრებაა. სიმართლეში ცხოვრება სილაღია, სიმართლეში ცხოვრება მზეა. სიმართლის გარეშე არც დემოკრატია შენდება, არც საზოგადოება განვითარდება. ერთ ფილმს გაგახსენებთ, ფეულა გახსოვთ? ფეულაში არის მადამ დე პომპადური, ხო გახსოვთ? იქ არის განათლება არის სინათლე, გაუნათლებლობა არის სიბნელე. დაახლოებით იგივეა, სიმართლე არის სინათლე, არასიმართლე არის სიბნელე. პოლიტიკა ისეთი სფეროა, ჩემგან არ გესწავლებათ, ძალიან ბევრი ფეიკია პოლიტიკაში, ძალიან ბევრი სიცრუეა პოლიტიკაში, მაგრამ არიან პოლიტიკაში, პოლიტიკაც არის და არიან პოლიტიკოსებიც, რომლებთაც მთელი ცხოვრება სიმართლეზე აგებული. მე შემიძლია ბევრი მაგალითი მოგვიყვანო, რომლებსაც დღესაც შეიძლება აღარ არიან ძველი პოლიტიკოსები, არიან დაცულები არიან, მაგრამ დღესაც ერთი ხელისგულზე ატარებს. არც ოჯახი ვარ სიმართლის გარეშე. ხო, ოჯახი ერთი პატარა საზოგადოება დიდ ქვეყანაში, არც ოჯახი ვარ სიმართლის გარეშე. ალბათ ოჯახი, სიმართლე ოჯახიდან უნდა დაიწყოს, მაგრამ მე მთელ საზოგადოებაზე გავცხადდეს. დიდი ძალა აქვს სიმართლეს. ნიჰილიზმით არსებობს, არის ცოტა გადაჭარბებული მგონია, რომ სიცრუეში ვცხოვრობთ და ვაი ჩვენ სხვა, ეს ცოტა გადაჭარბებული მგონია. ხო, ეს რაღაც ძალიან პესიმიზმია ამაში, ძალიან პესიმიზმი. თუმცა არის სიმართლის მარცვალეც არის ამაში, რომ ძალიან ბევრი ფეიკი მოდის და ძალიან ბევრი ცუდი ინფორმაცია მოდის და რომელსაც არ მინდა სიტყვა გაუნათლებელი ვიხმარო, მაგრამ რომელსაც ძალიან ბევრი სიმართლეთ აღიქვამს. რაც სამწუხაროა ძალიან. მე აი სულ რამდენჯერმე მითქვამს, ბიბლიურად მოსემ ებრაელები როცა ატარა 40 წელი ატარა. ეს არ არის შემთხვევითი თარიღი, რომ 40 წელი ატარა. მენტალობა უნდა შეცვლილიყო. თავარი რასაც მიაღწია მოსემ, იმ ებრაელი ხალხის მენტალობა შეიცვალა. თორე მანამდე რა ღმერთის რჩეული იყო, იმას ვერ მიაგნებ და აღქმულ მიწას მიაგნებ დაუცილებლად. აი ჩვენც ჯერ რამდენია 90-იანი წლების მერე 34 წელი არა თავისუფალიერი ვართ. აი მენტალობა შესაძლებელი გვაქვს, საზოგადოება უნდა გაიზარდოს, აუცილებლად უნდა გაიზარდოს. შეიძლება ბევრი და სასწაული წლები აღაჭირდება, ძალიან ცოტა ჭირდება, მაგრამ მაინც ჭირდება, რომ იმ სრულყოფილებას მივახციოთ.